აუცილებელია საცობების პრობლემის მოგვარება და რატო? აი პირდაპირ, იმიტომ რომ ახალგაზრდებში, ბავშვებში კატასტროფულად არის გაზრდილი სიმსივნური დაავადებები, ონკოლოგიური დაავადებები. რატო არის? აი წლების სტატისტიკა რომ ვნახოთ, ბოლო დროს არის კოშმარი. და ყველას გვეხება, ყველას გვსმენია, ჩვენს გარშემო არის არასრულწლოვანები ახალგაზრდები, რომელსაც სხვადასხვა ტიპის სიმსივნური დაავადება აქვს და მერე ხო იქ ჩვენთვის მთავრდება ყველაფერი. ყველაფერს ხო აზრი ეკარგება, მზად ვართ გავყიდოთ ყველაფერი, ბოლო ლუკმა გავიღოთ იმისთვის, რომ შვილები გადავარჩინოთ. რატოა ეს სიმსივნური დაავადებები? ერთი რომ მწვანე საფარი ქალაქში არის ძალიან ცოტა, 3-4 კვადრატული მეტრია ერთსულ მოსახლეზე, როცა ნორმალურ ქალაქებში, მაგალითად სტოკჰოლმში არის 70 კვადრატული ერთსულ მოსახლეზე სიმწვანე. ხო, ეს სიმწვანე არის სიჯანსაღი, კაცო. ხო და ჩვენთან რა არის და მეორე საცობები. 10,000-ობით და 100,000-ობით მანქანა რო დგას საათობით ერთ და იგივე ადგილზე, იქ არის უზარმაზარი გამონაბოლქვი. ეს გამონაბოლქვი არ იმაშვება, რა ქვია, არ ნიავდება. მძიმე მეტალები, მათ შორის ტყვია და ასე შემდეგ, რასაც ბენზინი და სხვადასხვა საწვავი შეიცავს, ილექება 1 მეტრის სიმაღლეზე. აი ზუსტად ამ სიმაღლეზე სუნთქავენ ბავშვები.